Bolo რამდენიმე დღეა TBC ბანკის დამფუძნებლების დისკრედიტაციის მიზნით სოციალურ ქსელში ათეულობით Facebook გვერდი და პოსტი გაჩნდა გაუმანძღარი მევახშეების სხვის ხარჯზე გამდიდრებულები შეცდომები მოსულა დანაშაული არა მსგავს მესიჯებს იყენებენ ეგრეთ წოდებული Facebook ბოტები მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის წინააღმდეგ როგორც ირკვევა ამ გვერდების ნაწილი არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების ანგარიშში მოხვდა ელენე ჩომახიძე არკვეოდა თემის დეტალებს ნახოთ მის სიუჟეტი Bolo რამდენიმე დღეა TBC ბანკის დამფუძნებლების დისკრედიტაციის მიზნით სოციალურ ქსელში ათეულობით Facebook გვერდი და პოსტი გაჩნდა. Გაუმაძღარი მევახშეები, სხვის ხარჯზე გამდიდრებულები, შეცდომები მოსულა დანაშაული არა. Მსგავს მესიჯებს იყენებენ ეგრეთ წოდებული ბოტები მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის წინააღმდეგ. Როგორც ირკვევა ამ გვერდების ნაწილი არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების ანგარიშში მოხვდა. კვლევის მიხედვით ეს გვერდები წინასაარჩევნო პერიოდში ნაციონალური მოძრაობისა და გრიგ Golvashadzis discreditacijas miznit postebs akhveqnebden. Am შემთხვევაში ჩემთვის სრულიად ერთმნიშვნელოვანი არის რომ გზავნილების უდიდესი ნაწილი იმავე ადამიანებს ეკუთვნის ვინც პოზიტივის გზავნილების აკეთებს და ძალიან მარტივია ამ თანხმედრის პოვნა პოზიტივის ავტორების შემოქმედებასთან და ამ შემთხვევაში ყველამ კარგად ვიცით რომ ეს ლაშანაცვლიშვილის სტილია ლაშანაცვლიშვილის მიერ ორკესტრირებული კამპანიაა რაც პოზიტივზე ხდება ყველაფერი დანარჩენი უდიდესი ნაწილი უბრალოდ ყველაფერი არ არის განსხვავებულებიც, მაგრამ უდიდესი 80% TBC-ის საწინააღმდეგო კამპანიის სწორედ პოზიტივის სტილისტიკის და ესთეტიკის მატარებელი. TBC ბანკის წინააღმდეგ სოციალურ ქსელში მიმდინარე უარყოფით კამპანიას საერთაშორისო სავაჭრო პალატის თავმჯდომარე ფადი ასლიც გამოეხმაურა. დააღნიშნა, რომ ეგრეთ წოდებული ბოტების თავდასხმა TBC ბანკის დამფუძნებლებზე მხოლოდ მათ დისკრედიტაციას ემსახურება, რაც თავის მხრივ მათ ბიზნეს საქმიანობისგან ჩამოშორებას ისახავს მიზნად. TBC ბანკი ძალიან ძლიერი ბანკია. შესაბამისად, ვერც ბოტები და ვერც ბიზინა ივანიშვილი ვერ გამოუთხრიან ძირს ამ ბანკს. ივანიშვილს შეუძლია დაიქირაოს 300 ტროლი და 500 ბოტი. ეს მაინც ვერ შეასუსტებს TBC ბანკს. ასეთ ბოტებს სოციალურ ქსელში შეუძლიათ მხოლოდ გააღიზიანონ მამუკა ხაზარაძე, თუმცა ამაზე მეტ შედეგს ეს აქტივობები ვერ მოუტანს მის შემქმნელებს. აღნიშნული ბოტების შექმნა ცხადია ზემოთ აღნიშნული ადამიანების რეპუტაციის შელახვას და მათ ბიზნეს საქმიანობასთან ჩამოშორებას ემსახურება. Როგორც ჩემამდე მოვიდა ინფორმაცია, ეს სწორედ იგივე ბოტები არიან, ვინც წინასაარჩევნო ოპონენტი კანდიდატების დისკრედიტაციას ეწეოდნენ. PR სპეციალისტების შეფასებით, მსგავსი დეзинფორმაციის კამპანიის ავტორის გაგება ამ შემთხვევაში ეფუძნება იმას, რომ ზოგადად ქვეყანაში ბანკებისა და განსაკუთრებით კი დიდი ბანკების მიმართ საზოგადოების სიმპათიები დაბალია და ზოგადად ადამიანები გაბრაზებული არიან საბანკო სისტემაზე. Ანუ TBC-ის შემთხვევაშიც სამიზნე ჯგუფი ისევე როგორც თავდასხმის თემა საკმაოდ სენსიტიურია. თუ ახალისებული იქნება და არ იქნება ისეთი ტიპის მიდგომები რომელიც დაიცავს ბიზნესმენებს მსგავსი თქვა შემოტევებისგან საზოგადოება იფიქრებს რომ ესეთი ტიპის კომუნიკაცია არის შესაძლებელი და მიღებულია და გააგრძელებს ესეთ ტიპის მიდგომას რაც ფაქტობრივად გამოიწვევს იმას რომ საზოგადოებაშიც და ბიზნესშიც არავინ არ იქნება კმაყოფილი ასეთი ტიპის კომუნიკაციით ზოგადად აი მდიდარი ადამიანების მიმართ ესეთი დამოკიდებულების შექმნა რო ისინი ცუდები არიან და ბანკების მიმართ ხო ზოგადად მარტო ბიზნეს გარემოზე კი არა ადამიანებსაც ახდენ სუთ გავლენას იმიტომ რადგან ჩვენ პრიორიტეტი და სახელმწიფო პრიორიტეტი არის რომ სტარტაპები ბიზნესის ხელშეწყობა განვითარდეს და ასე შემდეგ ხო ეს ნარატივი არ ამძაფრებს მათგან ჩამოყალიბებულ მთავარ თემებს საიდან მოდიან ეგრეთ წოდებული ბოტები და რა წარმოადგენს მათი შექმნის მიზანს გლობალურად? პასუხი ძირითადად ერთია. კონკრეტული პირების დისკრედიტაციისა და მათი რეპუტაციის შელახვის მიზნით, არასწორი ინფორმაციის გავრცელება და რეალობისგან აბსოლუტურად განსხვავებული აზრის ჩანერგვა საზოგადოებაში. ბოტების თემა, როგორც სოფლიოში, ისევე საქართველოში ჩვენს გლობალური განვითარების კვალდაკვალ ვითარდებით და კარგად არის გავრცელებული ეს ბოტების მოდელი. შეიძლება ასე ვთქვათ, ეს კარგი ინსტრუმენტია, ჩხილებში ვიტყვი კარგი ინსტრუმენტი დეзинფორმაციის გავრცელებით პოლიტიკური აქტორებისთვის ეჭვის დათესვისთვის სასურველ ყურში მოხვედრისთვის რომ მან გარკვეულწილად დისკრედიტაცია მოახდინოს თქვა აკადემიური ჯგუფების საზოგადოებრივად აქტიური პირების მან გარკვეულ პოლიტიკურ ხმაურზე გარკვეული გავლენა იქონიოს ძალიან ძნელია მე შემდეგ პირმა მიიღო სწორი გადაწყვეტილება ეს პირველი შემთხვევა არ არის, როცა სოციალურ ქსელში მამუკა ხაზარაძის შესახებ დისკრედიტაციის მიზნით პოსტები გაჩნდა. მსგავსი სახის პოსტები 2019 წლის იანვარში მას შემდეგ გამოჩნდა, რაც ცნობილი გახდა, რომ TBC ბანკში 2008 წელს განხორციელებული ტრანზაქციის კანონიერების საკითხს პროკურატურა სწავლობდა.